მოკლედ გათენდა, აი იმდენი ხანი ველოდებოდით ამ დღეს, არ ვიცი, 500-300 დღეს ვგულისხმობ. პარი სენ-ჟერმენი თამაშობს ლოს-ანჯელესში, როუზ ბოულის სტადიონზე და ამ წუთას მივდივართ მაქეთკენ. ძალიან მაგარია, როცა შენი ქვეყნის წარმომადგენელი ესეთ წარმატებას აღწევს და ქვეყანას ესე წინ მიყავს, როგორც ესე ვთქვათ რა. და სულ ამიტომ მე ჩემი თმაც ორივე მხარს დაუჭერთ ესეთ ქართველებს, ვინც მარტო თავის თავზე არ ფიქრობს და არამედ ქვეყნის განვითარებაზე და წინსვლაზე ფიქრობს ყოველთვის რა. ამიტომ ხვიჩა, აბა შენ იცი, 1 3 4 ბურთი ისე შეაგდე, როგორც არაფერი დღეს. აბა დროებით, აუთ. სადაც ესე საათ ნახევარია უბრალოდ რიგში ვართ, რომ პარკინგზე მივიდეთ ეხა მანქანით, დავაყენოთ მანქანა. აი ესეთი მოუწესრიგებლობა და უპასუხისმგებლობა არ ვიცი როგორ შეიძლება, როცა ესეთ ღონისძიებას ატარებ, აი არ ვიცი უბრალოდ. 3 საათი ადრე გამოვედი, რომ მოსულიყავი თამაშზე თავის დროზე რა. მოვედი, 1 საათის სავალი იყო, ხო? საათ და 40 წუთია ამ ადგილზე ვდგევარ, უბრალოდ ანუ პარკინგი არ არის. 5 თუ 6 გზა არის, რომ სტადიონზე მიხვიდე და დააპარკინგო მანქანა და 4 დაყეტილი არის. ყველა გამოუშვეს, ერთ დიდ გზაზე გამოუშვეს. აი ესეთი ამბავი ხდება, უკვე 12 საათი ხდება საათ 15 წუთში და ჩვენ კიდე ესე მანქანაში ვზივართ. მოკლედ ჩამოვაღწიეთ სტადიონამდე. ძლივს იპოვეთ ჩვენი ოთახი. აი ერთ 40 საათი როგორც გითხარით, საათ ნახევარი კი არა 40 წუთი საცობში ვიყავით. მე პარკინგზე სადაც ჯანდაბაში დავაყევი ეს მანქანა და ძლივს მოვაწიეთ რა. მაგრამ ესეთი თემები არის აქ. არა დარეკო თუ რა ბაზარი არის რა, ყველას ლუდი და რაღაცა უჭირავს. ხო, ჩახედა აი შამპანი აქ ის ლუდი და ყველაფერი გვიდევს. აა, მშენიერი. ღვინო გავაძე დავლიოთ ღვინო და ეგაა. ეს ჩვენია თუ არა ეს ვიღაცეებისაა ესენი ვაჭვები. რა გინდა? აქ ლუდი ჩვენ რაც გინდა თუ ძალიან ცხელა გარეთ. რა წითელი ღვინოსავითა. მოი განახეთ ეხლა გადათვალიერებინეთ რა ხდება ეხლა აქ. ნაგერ სტადიონი ესეთია, რა ბატიბუტი, რამე რომე რაც გინდა ყველაფერი. აი ეს ჩვენი არის, შეხედე რატ ნახე იქ ეცდევს და მაგიტო. ნო. ჩვენი არის. დაასხიო, რას ისჯავ კიდე? ნახე როგორ ავოკადოს ისა აქვთ. ყველაფერი კი არა, პროსტო იმაზე, ჰალფ-ტაიმზე წადი გადააყენე მანქანა. გაიტანეს ბურთი? არა. ძალიან დიდი ხანი დავრბოდით. აქა თუ იქ ეს არის ჭიქა, რომელსაც არ ვიცი, ვინმეს მივცემთ მერე რა. გამომწერს. რა ხდება? ჩხუბი რატყდა? არაფერი ვიღაც დავარდა იქ, ცუდად დავარდა ვიღაც და ე, ჯარიმა. ჟოანას ხელი არ მომიკიდოთ, და მენდეს. ცოცხლები გჭირდებიან ეგენი. რა, ყველაფერი შენ ჭამა პირდაპირ მე თამაშს უყურე, შენ კი ჭამა. ვაფშე არ მშიამე არ მინდა არაფერი. წყალი მომეც თუ შეგიძლია რა. ძალიან სისულელე მოგვივიდა პარკინგზე ამ მექსიკელებმა ინგლისური ზოგიერთმა არ იციან. ვეკითხები, VIP პარკინგი სად არის მეთქი? Senior no VIP ინგლისურიც არ იცოდა. და ეხლა მოგვიწე რაღაცა ბალახზე დავაყენე მაკლარენი, ოფ-როუდზე წავედი ჩათვალე რა. აქ უკეთესია, იქ ძალიან ცხელა. ხო. ჩვენი ექსპერიენსი. Hey, good. How are you? Good on beers and everything? Yeah, we got it. Thank you. Thank you, bro. Appreciate you. ეს იგი ლუკა მიმა გიორგი არის. ესე სახლშიც ხო უყურები. მაგრამ მთავარია გაუგდე ბიჭო ოპა. ნდუეა? ვაიმე! ხუჩა. დაარტყი ბიჭო, ვაიმე ჩემი. კარგად დაარტყა, კარგად დაარტყა, აი აუღეს. ცოტა ძალა მიეცა, მარცხნივ მარჯვნივ დაერტყა უფრო და კომენტატორი 1 2. აი ეს ხმა აი. გავიდა? ვინ გაიტანა? აი ფაბიან რუიზი. ფაბიან რუიზი. ნახე სად ოზურში, ნახე. აბა. რა კაი გაუტანა! ოპა, რა დაუტრიალა დუე, გაუგდე. ჰაკიმია? ჯარიმა ეს ყვითელი ბარათია უეჭველი, და ფეხში ჩაარტყა ცუდად თან. ეგ რას კაი ყურება? აი გარედან ყურება რა აზრია? არა, სწორი ჯარიმა. გაუმარჯოს. კაი ფეხბურთს. ამ მაგარი ცუდად ჩაარტყა ჰაკიმის. თავი ხუჩამ გაიტანოს ბურთი, აი ეხა ეგაა მთავარი. წინ ზიდანი გვიზის, იცით, ნახე? წინ ზიდანი გვიზის, შეხედე? აი ზიდანი ძმაო. ეს რა წრიპინებს გავთიშოთ რამენაირად არ შეიძლება რა. Hello, how are you doing? Good, how about yourself? Hi. Sorry to interrupt. I heard there were some questions on parking. I might not have answers, but I can hopefully get you. No worries. Crazy, but There's no way to make an exception for him to like just go back quickly and just like bring it here. Unfortunately not. With the stature of this game, we can't have. Okay, no worries, no makes sense, yeah. Okay, Well, I'm sorry about that. Thank you so much. I hope the car's okay. I hope so too. Have a great day. You guys. Thank you too. Bye bye. ამან ხარ რომ დაარტყა ეხა ამ წუთას და ცოტა არ აცილა, მაგრამ ვიღარაფერი. ეს ხვიჩაა? ხვიჩა ხო? დაარტყი ბიჭო! ე! ნუ ჯარიმა როგორ აიღო? მოდი რა. ზღვინვათ ერთი მღრივ რაღაც მეგობრების დასალევი არის და ამით მოდი ჩვენ სამშობლოს გაუმარჯოს და ხუჩას გაუმარჯოს. ნუ ხუჩას გამო აქ რო ვართ, PSG რა გუნდი ესა? ხუჩას გამო რო ბალენში ვართ ამათ. ძალიან ბევრი ქართველებიც აქ არიან, აი ერთი 4-5 დრო დავინახე, აი რო ხვიჩა იქ რო იყო. ხვიჩა მიიღე ბურთი, მიაცინი ბიჭო! ჩაფინტე რა ერთი, ჩაფინტე. ეს ჰაკიმის გადმოვუტო, რა მაგარი პასი მისცა დამომღალე. ყარვა-ყარვას დაცვა ნახე რა მაგრა თამაშობს ტო. აბა რა. ნახე რა უკეთა? ჩრდილი არის და აქ მცხა და წამიღე იგი რა ვაფშე რა არის? ეს და ნახე როგორი სიცხე არის აქ. მზე აქ ჩვენ კიდე ჩრდილოში ვზივართ და კიდე ვრცხელა. და აი ქართველები აი აქ ამ ადგილზე არიან, ბევრი ქართველი აქ ძალიან. დროშა იყო წეღან გაშლილი. ყვარვა-ჰარვაც აგერ არის აი. ყვარვა-ჰარვას აქვს ბურთი ეხლა ამ წუთას. ესენი ამას მთლიანად მოიგებენ. ვაიმე? არა. თამაშგარია, თამაშგარი. აბა რა, კაი ბიჭი. რა დაცვა ითამაშეს ბიჭო. მარკინიოსი და ნადირი არის. პაჩოც მაგარი ძმა არის ძალიან. დონარუმა. მიდი, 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 მიდი. ხვიჩა, მიდი, ხვიჩა! აუ ხვიჩა რამე გააკეთე და გაუგდე! გაიტანეს მეორე! გაიტანეს! და ყველას გასახდელში ყველაფერი. ეს იყო ხვიჩას წამოწყებული იყო ეს ყველაფერი. აი ესეთი რაღაცა ხდება აქ ყველას აქ ყველა მეგონი ესე ესპანია აქ საერთოდ. რა მე ვიღაცა მე მეორე ლეველზე არიან, მაგაი გვერდზე ზის, აი PSG-ს პრეზიდენტი. ა FIFA-ს პრეზიდენტის მან ზის? ალბათ ეს აქ არ უნდა იყვნენ რა. ბრავო ვიტინია! მაგარი კაცი ხარ. მაგრამ მაგარი ცხელა ხო გაუფლიანდი ბიჭო. ამათ რა კაი რაღაცები აქვს გვერდზე სნაკები და ისინი ჩვენ რატო არ ვართ ეგეთი რაღაცეები? დამთავრდა? წავალ მაღაზიაში ვიყიდოთ რაღაცები, ხა ესენი არ გამო ერთი საათ ნახევარი. აი ეს ატლეტიკოს ფანები ზიან, მაგიტო არიან ჩუბად ბიჭო. მეთქი რატო ხმას არ იღებენ ჩემ კამერა, ატლეტიკოს ფანები ყოფილან ესენი. ეს რა სწორები, ნუ ნახე. აუ, რა კაი ფიფი არის ეს. ეს ღვინოს გავდივარ. ხედებია. საიზღრობა არის, მაგრამ ხა კიდე შემოდი და აქ შეხედე რა ხდება. აქ გამხელა რიგი არის. ხალხი შემოდის სტადიონში. აუ, ჩვენთან ნახე, ჩვენ კაცი შვილი არ იყო რიგში. აი ამუღამე, პროსტო განსხვავება. და მანქანა მყავს აი იქით და რაღაცა იმიტომ რომ ამათმა შეცდომა დაუშვეს და აქ არ მომაყვანეს მანქანა, რატო არ ვიცი. აი უბრალოდ ეხა შეხედე რა. 800 დოლარი გადავიხადე ჩვენ თითო ბილეთში, ხო? 850-მდე. საშუალო ბილეთი იყო ესე 135 150 დოლარი. აი დედას ვფიცავ თუ არ მიყიდეს აი ამ რიგში დგომას, აი გაახედე. საჭმელზე აი ამ რიგში დგომას, აქ რასაც მინდა მოკიდებ ხელს, კომფორტულად ზიხარ იმაში რა ქვია. დემბელეს მამა გამოვიდა. ჩრდილში ზიხარ კომფორტულად, კონდიციონერი ყველაფერი აქვს და აი არაფერი არ გიწევს რა. კი, მაგიტო მე წამო გავიდო, ვიღაცა იმები ნახავ და მაგიტო. ა ნახე საჭმელს როგორ გიმზადებენ აგერ, აი. აქ ნახე რაღაცა თემა ხდება. აქ ბოჭო პრეზიდენტი არის იმის. ხო არა? ხო, აგე აგე იქაა. აგე იქაა პრეზიდენტი. აა რაღა დაუვა. რატი აგე რა ჩვენი ძმა. გავზა ხუჩა კვარაცხელია თქო ეგ არის. გადი. ა ჩვენ იმაში არ მოვდივართ მაღაზიაში. VIP-ში. სადა დავიცავ, დაუთხა, დაუძახე, მოდი. რა წამო ჩვენ რა ვიგეთ რა. ჯიმი ბატლერი. How you doing, brother? Where's the shop? რას აკეთებ? We got Jimmy Butler right here. Jimmy, მიადაგი. Let's see who's taller თქო უთხრა ის. გინდა ფოტო გადავიღოთ თუ არა? გადავიღოთ, მე მაღაზია უნდა ვებოდი ჯიმის მაგარი ძმა არის. აი მო მოყუვით მოვიყვან რა თუ გინდა. ეხლა ამ წამს შევხვდით ჯიმი ბატლერს, მობამბასაც შევხვდით, თუ რაც ქვია, ბობოას. ტიპი ლიფტში არ შემოეტი. მაგრამ აი ესეთი თემა, ეხლა კყვარვა ხარ რას თამაშზე, ეგეთ ბაზარია. ჩვენთან არის. ვინა? ვინაა ჩვენთან? ჯიმი ბატლერი. Where you guys from? Germany. Germany. What brings you here? We make just for fun? Trips. No, we look football all over the world. How did Bayern do? Yeah, we after this game tomorrow we fly to New York. Are you guys going to come back for World Cup? Yes, next year. Yeah. That will be we fun. want to go first to Mexico. აქ რა ისა, წავ ლუდს რო სვამდი, როგორი რაღაც კაი იქნებოდა. სულ ტიპს თვითონ მოაქვს ლუდი შენთვის. აი ვისაც ლუდი გიყვართ, უნდა იყიდოთ ესეთი ბილეთები. ვაიმე! ნო! ნო! გავიდა ტბითი! აფსაიდია. Bro. Oh. გატეხა, იმედი აფსაიდი არამე არ გადაამოწმეთ. აუ რა გატეხა, გადაამოწმე აფსაიდი, აფსაიდი. გოლ. ჯარიმა, ჯარიმა, პოტენშიალ ფაული არის. არ არის გოლი, უეჭველი არ არის გოლი. არ არის გოლი. აი დაჟე იმან ეუბნებიან დაამღო, თვითონ ვერ მიიღო გადაწყვეტილება. აა ამოწმებენო? კაროჩე ამოწმებენ. ესე ხმამაღლა იტყვის უყურე. No goal. No goal. No goal. No goal, no. აი ესე, აი ესე მაგარია. აი, ეგ აქეთ გაუტანე, უყურე. კვარაცხელია. რა გააკეთა? მაგარი უღორა ფაბიან რუიზი იყო რა. კვარაცხელია თუ კვარაცხელს არ მიცეს. კვარაცხელს ვაშ ბურთი არ მიცეს. ამ ესე იგი იქ თემ ხარ როგორ იმენა იმაში ვიჯდებოდით VIP სექციაში. იქ იყო პროსტო აღარ იყო გაყიდული იყო მე რო გამოვიდა ეგრე რომ ვეყიდა ეგა. და რო დაურეკე FIFA-ში რო დაურეკე აღარ გვაქვს ეგენი გაყიდულიაო ეგრე მითხრეს. და ე მარტო ეს VIP-ს უცი გვაქვს. ხვიჩას ჩაუწოდეთ. ხვიჩას ჩაუწოდეთ ბიჭო. უყურაზე პასტა არ ამოღამე? ვიცი მე ეხლა იცოდე. ვაუ! ვა, წითელი. ვინ იყო მარკინიოსი იყო? დუეს აგინებს არა? პაჩო რა ძმა საღო პაჩო აპარა! პაჩო ძმა! ატლეტიკოს ფანებმა ხმა არ გამაგონოთ. ჯერ იმიტომ რომ არსებობს მხოლოდ ერთი რეალი. ეს არის ატლეტიკო მადრიდი. ეს არის რეალ მადრიდი. მბაპე სადაც თამაშობს. აი დღე გამოვიდა პროსტა ერთ თავიდან იმან გატეხა რა, იმან გატეხა. აი პარკინგი რო, აუ აგვიღო ეხლა იქ ნერვები მეშლება იღო შეიძლება პრეზიდენტთან მოხოდგილიყავით არა? აუ ეს ერთი ლეველით ქვემოთა იყო ეს. ის გადაყიდული ვარ ხო ესები. თუ იქა ლეველი ვაფშე ეს ყველაზე მაგარი ყოფილა. ეს ყველაზე მაგარი არის ხო. გაუგდე მენდეში დავაი მენდეში. მენდეში. გაუგდე. გაუგდე. ე ბიჭო, აი კაი ბიჭო, კაი ბიჭო, აი. კაი რა მენდეში რა. დემბელე რატო არ თამაშობს? ვიღაცაები არიან. ჰა ხვიჩა ერთი ბურთი და აი ეგაა ძმაო. მეტი არაფერი არ გვირა შენგან. აგე ხვიჩა. აი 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 ეს ხვიჩას. აბა ხვიჩა. ხვიჩა ხვიჩა მიდი. ბიჭო ვის აძლევ? ხო ტიპს აი შედევრებს უფუჭებენ ხვიჩას და ამოღამე რას უშვებიან? აი გუნდელები რო ყავს. ე ბიჭო ეხა ბურთი არ გაგივიდეს. რათა ტიმმა რა პასი მიცა და ტიმმა რა გააკეთა. პაჩო რა მაგარია. საღო ძმაო, პაჩო რა ძმა არის. აი პაჩო ამას რო უყურე, იმენა ჯიგარი ხარ ძმაო. ტაღა დაიწყო. ნახე. ეს ორგან წავიდა ტაღა თუ რა? წავიდა, ნახე, ნახე ტაღა. რა მაგარი რაღაცაა. აა თუ მოვა ჩვენთან აბა? არა, არა, ჩაკვდება ამერიკაში. ამერიკაში ვერ არიან ეს ხალხი ძალიან ისე. ნო ნახე. წამოვიდა იქ. ოპა! წამოვიდა ტაღა! ოე! წამოვიდა, ოე! ადე, ადე! აუ, აი ეს აგე ეს იყო ნახე. გამოაცეს ხალხი ჩემი. დაჟე დაბულზე მიდის რა დაო. ორმაგი. ო რა მაგარი სანახაობაა. ფეხბურთი ყველას ფეხებზე კი არა, ტაღაზეა ფოკუსირებული ყველა. აბა, ნახე ბიჭო რამხელა არის. აუ, ეს მაგარი სექცია არის. ე ძალიან არის. მესამეზე წავიდა და ესე იგი გინესის რეკორდის მოხსნას აპირებენ უეჭველი. როდის ჩაკვდება ეხლა არ გაინტერესებს? შენ ჩაყადი თუ გინდა? და მე არ ავწევ. გავჩერდები ესე. ოპა! არ ავწევო და ნახე. კიდე მეოთხე ტაღა წამოვიდა ღადაო? მე VIP სექციაში ფეხებზე ყიდიან ხალხს, უყურე, არავინ ხელს აწევს. რა პრეზიდენტი აგე იქაა. აგე საქართველოს დროშები შეხედე რამდენი ქართველია. აგე ქართველების მეტი რა ყოფილა. ნახე რა მაგარი არის. სახეს აძრომენ წვიმ დაცვაში. უბრალოდ მინდა რომ ხვი ჩემ გაიტანოს, მაგრად მინდა რომ გაიტანო. აბა დუე. ობლაკი არა კარებში რა მოუვიდა, რა დააგდივნე ბურთი. ხვიჩა აღარ არის ე. წავედით? წავედით აბა აქ რა გამინდა. წესით ეხა ხო უნდა ვიყოთ აი აქ დაყენებული მანქანა რომ ეგრევე გავიდეთ, მაგრამ ნახევარი მილის ტარებ წასვლა მოგვიწევს ეხა ფეხით. აუ ეხა რა სიცხე იქნება, მაგრამ მე ვარ ჭკვიანები ვართ, გავასწრებ და კიდე ჭკვიანი ვართ, კიდე ეხა 80 წელს რაღაც ადამიანი არის იმაზე რა. მე ჩვენი მანქანით როგორ გავალთ მე მანქანა ოფროუდზე მოგვიწევს. აი მანქანის მეშინია ყველაზე მეტად. ვეუბნებოდი მანქანის მეტი რა გვყავს. წამოვიდე ჩავი ურუსით მეთქი ან ყვითელი ურუსით ან რავი მე კადილაკი. რაც გინდა. ჯანდაბა, ჯუნდაბა. VIP ბილეთებს რო ყიდულობ, ხო, წესით აი მოყვება, პროსტო ამათმა აური, ანუ მითხრეს ამ ქალმა მითხრა რომ კიო, მან დაყენებენ მანქანაო და უბრალოდ ამათმა ეს მექსიკელი ვიღაც ტიპი რო იყო, აი როგორც იმ ტიპს ველაპარაკებოდი, აი იმიტომ იმათმა ინგლისური იმათმა ინგლისური არ იცოდა იმ მექსიკელმა ტიპმა და მერე ანუ მაგამ მითხრა, ანუ no VIP parking here, ანუ წესით დავიყენებენ და ორი წუთსა და შევსულიყავი ეგრევე, იმიტომ რომ აქ რიგი იყო სასწაული რიგი იყო აქ შესაძლოა სტადიონზე. ყველაზე ნეტა ტესლათი წამოსულიყავით ეგრევე გაგვეკეთებინა ისა კონდიცირება. აუ იქ რა სიცხე, ნახე პატარა მბაპე პროჯექტი არის ზემოთ. აგე. აი ეს არის ხალხო ამერიკა. ყველაზე მოუწესრიგებელი და უაზრო. პარკინგი აღარ არის და გოლფის კურსებზე გაყენებინებენ მანქანებს. შეხედე რამდენი ხალხია ბიჭო იქითკენ. მე ისევ ხალხი იაპონიაში მოდის აქ საერთოდ ვერ ხვდები. აუ ვეღარ ვსუნთქავ იმენა ისე ვარ. სამაგალოდ კინო ნახევარს დავიკროთ სანამ იქნიოთ გავიღოთ. რა ჭამე იმას დავიკლებ. მაგრამ ეგაა რა ხალხო ამერიკაში აზრზე არიან აქ პარკინგი არის აი ჩათვალე მე საქართველოში იკვით რომ ანუ პარკინგები იყო და ყველაფერი და აქ ნახე. მაგასაც ვერ ტყვი, იმიტომ ეხლა წეღან იყო ის რომ რეკორდი მოხსნეს იმაში დასწრებაში 80,000 ადამიანი დაესწრო აქამდე ამ სტადიონზე და არც ერთი კლუბის ისტორიაში ეგეთი რამე არ მომხდარა რომ ამდენი ადამიანი დასწრებოდა და მაგიტომაცაა რომ ვერ იმასქნეს, ვერ გათვალეს ამ ხალხმა რომ რამხელა ვოლიუმი იქნებოდა ამ ყველაფერზე რა და მაგის ბრალი არის. ისეთი ცხელა თარა რა მინდია 93 ფარენჰაიტი და წურწურით მომდის ოფლი. თან შავი მაცვია სულ. და ჯდები თან იმაში მაკლარენში. სამაგიეროდ საჩუქრებიც მოგვცეს. ნახე ჩემ სადაა მანქანები? სადაა მანქანა დაყენებული პროსტო შეხედე აი. შეხედე მანქანები სადაა დაყენებული. ე ბარდიულზე ხალხის იმაზე უნდა იარო სამა. ჩვენი სხვა ისი შეხედე ბიჭო. ხო აბა სხვაგან როგორ უნდა შემოვაყენო მეტი აქ. 20 წუთია მოვდივართ იმიდან რესტორნიდან რა არის. და აქამდე საწყალი მანქანა, აი შეიძლება ისეთი ცხელი არის რა. აბა ეხლა ვერა მოვიხარშები თამაში. მოიცი გავაღოთ აბა. აი ეს არ არის ცხელი. რა არ არის ცხელი. წავედით აბა, შიგნით ეხლა რა ბაზარი არის? მოდი. ვაიმე! ვაიმე! დედამიშველე სახეზე შეხედე რა მომიდა. ვაიმე რა ცხელა ჩემი. გამოუშვიე ისი ბიჭო შენ ცუდად ხო არა ხარ ჩემი. რა მჭირს ჩემ. გადაღლე. ვაიმე! როგორც ვიცოდი, ისე მოხდა ყველაფერი, გამოვიდეთ თუ არა უცებ 2-2 გოლი ორი გოლი გავიდა. PSG მოიგო 4-0 მოიგო. ჩვენ უკვე გამოსულები ვიყავით რა, მაგრამ უბრალოდ ისე აი უბრალოდ შანსი არ იყო რომ მანდ რომ ბოლომდე დავრჩენილიყავი, აი ისეთ ცუდი სიტუაცია იყო პარკინგის მხრივ. ანუ 80,000 ადამიანია ჩათვალე. სულ რომ მაგისმა აი 10%-მა მანქანა მოიყვანოს 8000 მანქანა არის და ამათმა ისეთი სისულელე იქნეს, რომ სტადიონს მარტო ერთი გასასვლელი იყო და ყველა პარკინგის ყველა სხვა გააკეტილი იყო საერთოდ. ერთი გზიდან გადიოდა სულ ყველა საერთოდ რა. და ამიტომ წამოვედით ადრე. არ მესიამოვნა, მაგრამ რა არა, უბრალოდ ძლივს გამოვაღწიეთ აი ეხა. კიდე 15 წუთი გამოვდივართ მაქედან. და ეგ ამბავია უბრალოდ მაგარი გამიხარდა რომ 500-თან თამაშზე მოვედით ძმაო. ცუდი კი ისაა რომ ხვიჩა ვერ ვნახეთ, მაგრამ ეგ არაფერი. ხო, უბრალოდ ანუ ისეთი ცუდი ამბავი იყო რომ წამოსულიყავით, თორე მანდ კიდე აი ეხაც კი მანქანასაც ვერ ვიპოვიდით, ეხა ისეთი ამბავი იქნებოდა რა. ცოტა ეხა სუპერ ქარისპონში დაგვისმეს ვიღაცებმა რაღაც გზები, თორე შანსი იყო მანქანა რომ გამოსულიყავით ადრე. მე რო გამოსულიყავით. და ეგაა, უბრალოდ ანუ ამერიკამ ვერ მაინც ვერ დაამუღამა ეს როგორი ამბავი არის ფეხბურთი. პირველი თამაში იყოს LA-ში, ამათმა გახსნეს LA-ში რა თამაში. და ამიტომ იმედია ამერიკა დაახვეწოს უფრო თავიანთ თემებს, მსოფლიოს ჩემპიონატი გაიმართება აქ, თორე ესეთი რამე თუ მოხდა აქ ნამდვილად ვერ გადარჩები აქაურობას, ანუ ძალიან გაიჭირები საცობში. ამიტომ მივხვდეთ თამაშზე 5-6 საათად ადრე. ეგა ამითი მოდი დაგემშვიდობებით. ძალიან ჯიგრები ხართ, ძალიან ბევრი პოზიტიური მოდის თქვენგან. ცოტა ნეგატიურიც არის, მაგრამ ნეგატიური არ გვაინტერესებს რა, ანუ ყოველთვის ვცდილობთ რომ ჩვენ ნეგატიური ენერგია გავატრანსფორმოთ როგორც პოზიტიურად. ამიტომ, ანუ მოდი რა, ცხოვრება ხანმოკლე არის და ყველამ თავის ნეგატივი დაიტოვოს რა. თუ რაღაცა ნეგატიურზე ფიქრობ რა, მოდი ჯობია სხვას დალაპარაკო, გააცნე შენ რო ესე ფიქრობ რაღაც ნეგატიურად, რაღაცაზე ვთქვათ კითხვები გაქვს, რაღაცას დაუთინს უკეთებ რა. დალაპარაკე ვიღაცას, ვინც მოგისმენს და მაქედან გაარკვიე რა, ეხა ანუ ჩვენ რო გითხრათ სიმართლე, ჩვენ სულს არაფერს არ ვაკეთებთ არავისთვის, არაფერს არაფერი დაგვიშავებია არასდროს, არც დაუშავებთ. ამიტომ გემშვიდობებით, ჯიგრები ხართ. ყოველთვის ვცდილობთ რომ თქვენთვის მეტი კონტენტი გავაკეთოთ, უბრალოდ დროის ამბავია და დაგვიწერეთ რაც გაინტერესებთ შემდეგში. ეხა თოფურია ჩხუბზე არ ვიცი წავალ თუ არა ცოტა ხანში, მაგრამ ძალიან უნდა რომ წავიდეთ, იმიტომ რომ მაგარი იქნება ძალიან. ამიტომ ჩაო ყველას, ჯიგრები ხართ და კარგად იყავით.